რამდენად რეალურია, რომ გერმანიაში ბავშვთა პორნოგრაფიის დეკრიმინალიზაციაზე შეთანხმდნენ? ბუნდესტაგში ეს საკითხი საკომიტეტო დონეზე განიხილება ინიციატივის თანახმად. უმძიმესი დანაშაულისთვის საჟერი შესაძლოა შემსუბუქდეს, თავად დანაშაული კი გადაცდომად შეფასდეს. გიორგი აბაზაძის რეპორტაჟი. ბავშვთა პორნოგრაფიის შენახვა და გავრცელება დანაშაულის ნაცვლად მხოლოდ გადაცდომა იქნება. პროექტს, რომელიც კრიმინალურ პასუხისმგებლობას შეარბირებს, გერმანიის ბუნდესტაგი ჯერ კომიტეტის დონეზე განიხილავს. ავტორები ცვლილებების საჭიროებას დოკუმენტში იმ არგუმენტით ამართლებენ, რომ დამნაშავეები მოზარდების გულუბრყვილობით, ცნობის მოყვარეობითა და შთაბეჭდილების მოხდენის სურვილით მანიპულირებენ. Порнографиის გავრცელებისთვის სასჯელი შემსუბუქება პროპაგანდის პოპულარიზების ნიშნებია ხალხის ძალის წევრისთვის. გურამ მაჭარაშვილი სწორედ საერთაშორისო მაგალითებზე დაყრდნობით საუბრობს, რატომ არის აუცილებელი საქართველოში პროპაგანდის ამკრძალავი კანონის მიღება, რომელიც მავნეზე გავლენისგან სწორედ არასრულწლოვნების დაცვას გულისხმობს. ჩვენ როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ LGBT პროპაგანდის აღძალვა აუცილებელია საქართველოში, გვეუბნებიან, რომ აბას ადარი ამის პრობლემა და ჩვენ დავინახეთ უკვე რეალობა, ხო? მათ შორის ესპანეთში ბავშვების გეი აღლუმი, საფრანგეთში, დიდ ბრიტანეთში განცხადებები ჯანდაცვის სამსახურის და ასე შემდგომ. ეხა უკვე გერმანიაში ბავშვთა პორნოგრაფიის დანაშაულისთვის ამსუბუქებენ სანქციებს. Ну, ცოტა ხანს შეიძლება საერთოდ გააუქმონ. ბავშვებში იყოს პროპაგანდა, რომ შენ ახლა რასკესი იქნები, შენ როგორც გინდა ესე გადაწყვიტე და ასე შემდგომ, ეს მსგავსობა. ქართული ოპოზიცია, რომ პროპაგანდის მხარეს ირჩევს, სულ ცოტა ხნის წინ ლგბტ პროპაგანდის ამგრძალავ კანონ პროექტზე მუშაობისას გამოჩნდა. ოპოზიცია არ ჩაერთო ცვლილებების მომზადებაში და თბილისი პრაიდის გეგმის შესრულება აირჩია. ლგბტ კანონ პროექტზე საუბრის ნაცვლად ყურადღება პედოფილიის საკითხებზე გადაქონდათ. კითხვებს ახლაც გაურბიან. კუილია ხალხო, რას მეუბნებს, რომ სიცხვის სამართლის კოდექსში ბავშვებთან დაკავშირებით რაღაცა ლიბერალიზაცია ხდება? არ მაინტერესებს სიგიჟეზე ლაპარაკი რა. ემილის მოგვრალია ჩემთვის სიმართლე გითხრათ, აქცენტები დასავლეთში პედოფილიის გარკვეულწილად წახალისებაზე. ქართულ ოცნებაში კი შიშობენ, რომ ცვლილებები პროპაგანდის კიდევ უფრო პოპულარიზებას შეუწყობს ხალხს და იმედს გამოთქვამენ, რომ იდეის დონეზე არსებული პროექტი რეალობად არ იქცევა. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა წაახალისებს უფრო და უფრო მეტი ამგვარი მასალის წარმოებას, რაც ჩემი ერთი ასე ვთქვათ ადამიანის გადმოსახედიდან ნამდვილად ძალიან ცუდი და მძიმე შედეგების მომტანი იქნება, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენ საუბრობთ არამხოლოდ რაღაც პორნოგრაფიულ, არამედ ბავშვთა პორნოგრაფიულ მასალაზე. ვერ გავიზიარებთ ამ მიდგომას, ამ ღირებულებას, რომ ბავშვის პორნოგრაფია უნდა იყოს მსუბუქად ადმინისტრირებული. ჩვენთვის ეს მიდგომა არის მიუღებელი. ვენეციის კომისია მოითხოვა ჩვენთან შეხვედრა, რომელიც უკავშირდება ჩვენ მიერ დაინიცირებულ კონსტიტუციურ პროექტს LGBT პროპაგანდის აკრძალვისა და არასრულწლოვანთა ინტერესების დაცვის შესახებ. როგორც ჩანს, ვენეციის კომისია საინტერესებს, რატომ დავაინიცირეთ, რა არგუმენტებია, რომ დარეგულირდეს საკითხი, რომელიც აკრძალავს LGBT პროპაგანდას და უზრუნველყოფს ბავშვთა ინტერესების დაცვას. ბუნდესტაგში ინიცირებული ცვლილებების დამტკიცების შემთხვევაში ბავშვთა პორნოგრაფიის შენახვისა და შეძენისთვის დაწესებული მინიმალური სასჯელი სამთვიან პატიმრობამდე შემცირდება. გავრცელება კი მინიმუმ 6 თვის თავისუფლების აღკვეთით.